მოხტარზე ანალიტიკოსის შეფასებას პირდაპირ ეთერშიც მოვისმენთ ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის უსაფრთხოების მიმართულების ხელმძღვანელი შოთა ღვინერია გვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო შოთა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გამარჯობა, მადლობა დაინტერესებისთვის. ვისი არაკეტა ამ პასუხზე კითხვის მიღებამდე ერთმნიშვნელოვნად ამბობენ სპეციალისტები, ასევე მსოფლიო ლიდერები, რომ ყველა შემთხვევაში რუსეთს ეკისრება პასუხის მგებლობა, რომ არა რუსეთის აგრესია უკრაინაში ეს არ მოხდებოდა. რა იგულისხმება უფრო ვრცლად, რომ განუმარტოთ მაყურებლისთვის ამ message box-ში და რა შეიძლება იყოს ახლა პასუხი საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან? დიახ, რა თქმა უნდა, რუსეთის მიერ წამოწყებული არაკანონიერი და ტერორისტული, მოდი პირდაპირ დავარქვათ, ომის გამო უსაფრთხოების სისტემა მთლიანად ევროპაში და ევროატლანტიკურ სივრცეში არის ძალიან მაღალი წნეხის ქვეშ და აი ამ მაღალი წნეხის ქვეშ, რა თქმა უნდა, პროცესები მიმდინარეობს სხვადასხვა დაუგეგმავი და გაუთვალისწინებელი მიმართულებები. და აი ეს ეპიზოდიც, ხა საბოლოოდ ჯერ არ ვიცით დასკვნა როგორი იქნება გამოძიების და ზუსტი დეტალები ამ აფეთქების ცოტა ხანში გახდება ცნობილი, მაგრამ ნუ როგორც ჩანს, ხო, ეს შეტევა არ ყოფილა გამიზნული შეტევა ყოველ შემთხვევაში რუსეთის მხრიდან პოლონეთზე. არსებობს ვარაუდი, რომ შეიძლება ეს რაკეტები ყოფილიყო უკრაინის თავდაცვის სისტემებიდან გასროლილი, რომლებიც ცდილობდნენ, რომ აბსოლუტურად არაადამიანული შეტევა რუსეთის მხრიდან, ეს ხარაკეტო შეტევა, რომელიც მან იმ დღეს განახორციელა უკრაინის წინააღმდეგ, მოეგერიებინათ და შესაძლებელია, რომ ესეც რაღაცა გარკვეულწილად ამ პროცესის ნაწილი ყოფილიყო. და რა თქმა უნდა, ხა თქვენ კითხვას რაც შეეხება, მარტივი პასუხია დიახ, რა თქმა უნდა, რუსეთს ეკისრება ყველა შემთხვევაში პასუხისმგებლობა იმ უკანონო ომის გამო, რომელიც ამოიწყო, იმ უკანონო თავდასხმის გამო, რომელიც კონკრეტულად იმ დღეს განხორციელდა და 100 მეტი რაკეტა გაისროლა რუსეთმა უკრაინის მიმართულებით, როგორც ისიც საბედნიეროდ დიდი უმრავლესობა ამ რაკეტების ვერ მივიდა სადანიშნულების ადგილზე და განეიტრა ტრალებული იქნა თავდაცვის სისტემების მხრიდან. თუმცა რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის შეტევები ყველა შემთხვევაში, არცერთ შემთხვევაში არ ვარ დაზღვეული ესეთი გაუთვალისწინებელი შედეგებისგან, როგორც ვიხილეთ პოლონეთის. ბატონო შოთა, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა შემთხვევაში, იმ შემთხვევაშიც თუ ეს რაკეტა უკრაინის თავდაცვის სისტემების რაკეტა აღმოჩნდება, ჩვენ ვამბობთ, რომ პასუხისმგებლობა რუსეთს ეკისრება. ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს პასუხი საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან? იმედი მაქვს ესმის ჩვენ სტუმარს, ჩემი ხმა კურტ ვოლკერმა, სხვათაშორის ამერიკულ არხთან საუბრისას აღნიშნა, რომ ნატომ ახსნა განმარტება უნდა მოსთხოვოს ახლა რუსეთს, ეს იქ უნდა გასცეს მას პროპორციული პასუხი, დუმილი კიდე უფრო გაათამამებს მოსკოვს. ანუ პროპორციული პასუხი აი ამ შექმნილ კონტექსტში რა შეიძლება იყოს, მაშინ როცა ვაზუსტებთ კიდევ ერთხელ, რომ რაკეტა შეიძლება უკრაინის თავდაცვის სისტემებს ეკუთვნოდეს? კი ბატონო, პროპორციული პასუხი ნატოს მხრიდან პირველ რიგში ნიშნავს იმას, რომ ზოგადად, ხო, მეხუთე მუხლის ამოქმედება რატომღაც ბევრს წარმოუდგენია აუცილებლად ომის გამოცხადებით და რაღაცა მსოფლიო ომის დაწყების ფორმით. ესე არ არის. იმ შემთხვევაშიც კი, თუ ნატო მიიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მეხუთე მუხლის ამოქმედების შესახებ, რა თქმა უნდა, ამ კონკრეტულ სიტუაციას არ გულისხმობ. ეს ძალიან დაბალი ალბათობაა, რომ მეხუთე მუხლის ამოქმედებამდე მივიდეთ საქმე. იმ შემთხვევაშიც კი, თუ დადასტურდა, რომ ეს რუსული რაკეტები იყო, ეხლა მეხუთე მუხლის ამოქმედება უკვე სხვა დონის კრიზისების დროს ხდება და მეოთხე მუხლი ამოქმედდა და კონსულტაციები ნატო შტაბინაში მიმდინარეობს. კი ბატონო, ხო, და ზუსტად ამიტომ ვამბობ რა, რომ არ უნდა წარმოვიდგინოთ მეხუთე მუხლი აუცილებლად ამოქმედების შემთხვევაში, რომ ავტომატურად გულისხმობს ომის გამოცხადებას ნატოს მხრიდან რუსეთის მიმართ. მეხუთე მუხლის შესახებ პოლიტიკური გადაწყვეტილება
და ხო იმედი მაქვს აღდგება ინტერნეტთან დაკავშირებული პრობლემა და კავშირი აღდგება ხო პროპორციულ პასუხზე როცა საუბრობთ ამ კონტექსში აი რა შეიძლება იყოს ბატონო შოთა ისევ ხაზზე ხართ ბოდიში შეეთყობა რაღაცა ინტერნეტი არ არის თქვა სტაბილური ჩემ არა უშავს რასაც მოახერხებთ უეცდებით რომ მივიღოთ მაქსიმალური ინფორმაცია თქვენგან. განებიორებულები არ ვარ. პროპორციულობაც რაც შეეხება, ხო აქ არ უნდა ველოდოთ იმას რომ მეხუთე მუხლის ამოქმედება მოხდება იმ შემთხვევაშიც კი თუ დადასტურდება რომ ეს რაკეტები რუსეთის დახა მოკლედ შოთა ღვინერია არის და პირხაზზე დიახ. თუმცა ეს არ ნიშნავს არავითარ შემთხვევაში იმას ეს არ ნიშნავს არავითარ შემთხვევაში იმას რომ ნატოს მხრიდან პასუხი არ იქნება. ანუ არაფერსა და მეხუთე მუხლს შორის არის ძალიან დიდი სკალა იმ მოქმედებებისა, რომელიც ნატომ შეიძლება განახორციელოს ასეთი პროვოკაციების საპასუხოდ. ერთ-ერთი ყველაზე სავარაუდო პასუხი ჩემი აზრით იქნება დიპლომატიური პასუხი და მეოთხე მუხლის ამოქმედების პარკლებში გამართება სპეციალური კონსულტაციები და მიიღებენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას უკვე ჩრდილოატლანტიკური საბჭოს პარკლებში თუ კონკრეტულად რა სახის რეაგირება არის საჭირო ამ შემთხვევაში და მე ვფიქრობ რომ იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით რაც აქამდე ამ მომენტამდე არის ცნობილი მე ვფიქრობ რომ რაღაცა სხვა გადასულ ესკალაციამდე სიტუაცია არ უნდა მივიდეს. ბატონო, თქვენ კარიერული დიპლომატი ხართ და აუცილებლად უნდა ეკითხოთ მოლაპარაკებების განახლება დღის წესრიგში დადგა ისევ, როდის რა ფორმატში, რა დონეზე შეიძლება ეს მოლაპარაკებები იყოს და ამ დროისთვის რომელი მხარის სასარგებლოდ შეიძლება აღიქმებოდეს დიალოგის განახლება. იმ ფონზე როცა ვხედავთ უკრაინის წარმატებას ბრძოლის ველზე. კი ბატონო, ახლა ეს ინციდენტი, პოლონეთის ინციდენტი თუ რამით არის უმნიშვნელოვანესი არის იმითი, რომ ყველამ დაინახა სიტუაციის ფეთქებად საშიში ხასიათი და ყველამ დაინახა, რომ გამიჯნა ამ კონფლიქტისგან, რომ აი ეს დაუშვათ არის ნატოს მეხუთე მუხლით დაფარული გეოგრაფიული კოორდინატი და ეს კონკრეტული ტერიტორია არ იქნება ომში ჩათრეული ან არ მოხდება რაღაცა სამხედრო ხასიათის ინციდენტები ამ ტერიტორიაზე. ესეთი დაშვება შეუძლებელია რომ მოხდეს. არ ომი მიმდინარეობს ევროპაში, შუა ევროპაში თუ აღმოსავლეთ ევროპაში, როგორც გვინდა დავარქვა და ეს მოქმედებს მთლიანად ევროპულ უსაფრთხოებაზე და სიტუაცია და ესკალაციის რისკი და სიტუაციის გაუარესების რისკი არის ძალიან მაღალი. აქედან გამომდინარე შეიძლება ამ პოლონეთის ინციდენტმა გარკვეულწილად მოლაპარაკებების სასტრაფოდ დაწყების პროპონენტების არგუმენტი გააძლიეროს და ის ადამიანები, ვინც თვლიან, რომ მოლაპარაკებები რაც შეიძლება მალე უნდა გაიმართოს, მათი არგუმენტი გააძლიეროს. თუმცა მე არ მივეკუთვნები ამ ადამიანების ჯგუფს, მე ვფიქრობ, რომ მალე მოლაპარაკებების დაწყებაზე ბევრად მნიშვნელოვანი არის მოლაპარაკებების სწორად დაწყება, სწორ მომენტში და სწორი ამოცანების მიღწევის მიზნით უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები ამ შემთხვევაში. ჩვენ გვესმის მაღალი პოლიტიკური ტრიბუნებიდან, როგორც ამერიკაში, ასევე ბრუსელში, რომ გამოსავალი ამ სიტუაციიდან შეიძლება იყოს მხოლოდ სამართლიანი მშვიდობა, ანუ უკრაინის ტერიტორიული მთლიანობისა და ინტერესების უხეში დარღვევის ხარჯზე ეს ომი ვეღარ შეწყდება, იმიტომ რომ საკმარისად დიდი მსხვერპლი იქნა უკვე გაღებული და საკმარისად დასუსტებული არის რუსეთი იმისათვის, რომ ეხლა რაღაცა ბერკეტები გააჩნდეს იმისთვის, რომ აიძულოს უკრაინა მოლაპარაკებების მაგიდასთან მივიდეს რუსეთის პირობებით, ხო? აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია და მთავარია ამ თავს ვფიქრობ ის, რომ განისაზღვროს ვკაფიოდ დასავლეთის მხრიდანაც თუ რა არის
მისაღები საბოლოო შედეგი ამ სამხედრო კონფლიქტის და რა არის ის პირობები, რომელზეც რუსეთს მოუწევს დათანხმება იმ შემთხვევაში, თუ თუ მოლაპარაკებები უნდა განახლდეს დიპლომატიურ აგიტასთან. სამწუხაროდ ესეთი კაფიო ხედვა ჯერ არ არსებობს, ყოველ შემთხვევაში ყველა ჩართულ მხარეს შორის მოლაპარაკებული საბოლოო შედეგი, რომ აი დაუშვათ მხოლოდ იმ შემთხვევაში დავხდებით მაგიდასთან, თუ რუსეთი დატოვებს უკრაინის ტერიტორიას მთლიანად ყირიმის ჩათვლით. ხო, ეს იქნებოდა ჩემი აზრით ყველაზე სწორი პოზიცია ამ მოლაპარაკებების დაწყების გასაგებია. ასე ვთქვათ, კრიტერიუმის თვალსაზრისით. თუმცა ამასთან დაკავშირებით არ არსებობს ერთიანი ხედვა. კიდევ ამბობ, რომ არის მოლაპარაკებები ამ ეტაპზე სხვადასხვა ჩართულ მხარეებს შორის, რა იქნება ის გონივრული პირობები და ამოცანები, რომელთვის მიღწევასაც შევეცდებით ამ მოლაპარაკებების ფარგლებში. მარტივად რო აუხსნათ მაყურებელს რა, რას უნდა ნიშნავდეს უკრაინის გამარჯვება, რას უნდა ნიშნავდეს პუტინის დამარცხება ამ შემთხვევაში და ის ეტაპი, რომ დაუშვათ რუსეთი შეიძლება გამარჯვებული გამოვიდეს ამ კონფლიქტისგან უკვე გადალახულია საბედნიეროდ. მე ვთვლი, რომ რუსეთი უკვე სტრატეგიული თვალსაზრისით დამარცხდა ამ კონფლიქტში. ეხა საუბარი უნდა შედგეს იმაზე, თუ რა ფორმით მოხდება ამ სტრატეგიული მარცხის გაფორმება, ისე რომ რაც შეიძლება ნაკლები მსხვერპლი ნგრევა და ზიანი მივიღოთ ამ მომენტიდან კონფლიქტის დასრულების ბოლოს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო შოთა თქვენი ანალიზისთვის. მადლობა რომ შემოგვიერთდით პირდაპირ ეთერში.